ქუთაისის მერის მრჩეველთა საბჭოს ახალი შემადგენლობა ცნობილია. Მერმა იოსებ ხახალეიშვილმა საბჭოს წევრები ოფიციალურად წარადგინა. Ქალაქის პირველმა პირმა მრჩეველთა საბჭოს ის მნიშვნელოვანი პროექტები და პროგრამები გააცნო, რომელთა განხორციელებაა დაგეგმილი. Მან ასევე ქალაქში ჩატარებულ და მიმდინარე სამუშაოებზეც ისაუბრა. Ხეს საზოგადოებას წარმოადგენთ მერე მრჩეველთა საბჭოს წევრები და ასევე ვისაუბრეთ იმ საქმიანობებზე, რომლებიც მოვალეობის შესრულებიდან დღემდე იქნა განხორციელებული. Მინდა თავიდანვე მადლობი დავიწყო და მადლობა გადაუხადოთ თითოეულ წევრს იმისათვის, რომ ისინი გამოეხმაურნენ ჩემს შეთავაზებას. Ეს გახლავთ ადამიანები, რომლებიც არიან თავისთავად პროფესიონალი და ცნობილი ადამიანები, არამატო ჩვენს ქალაქში, არამედ მის ფარგლებგარეთაც. დარწმუნებული ვარო, ჩვენი მუშაობა იქნება ნაყოფიერი, შედეგზე ორიენტირებული და იქნება ჩვენი ქალაქისთვის წარმატების და წინსვლის მომტანი. Საბჭოს ახალი შემადგენლობა სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებით დაკომპლექტდა. Როგორც მერმა იოსებ ხახალეიშვილმა აღნიშნა, წევრები ქალაქისთვის კარგად ნაცნობი სახეები და საქმის პროფესიონალები არიან. Საბჭოს წევრებმა მათი მხრიდან ის პრიორიტეტები გააჟღერეს, რაზეც მიაჩნიათ, რომ ყურადღება უნდა გამახვილდეს. Ქალაქის მერმა გაგვაცნო ის პროექტები, რომლებიც მისი ამ თანამდებობაზე მოსვლის 4 თვის მანძილზე განხორციელდა. ჩემთვის აქედან ცნობილი იყო ბევრი, მაგრამ იყო ისეთებიც, რომელიც არ ვიცოდი, და რაც თავარია, მომავლის პერსპექტივები. Საერთოდ მიმაჩნია, რომ ასეთი საბჭოს არსებობა აუცილებელიცაა, არა მარტო კარგი, არამედ აუცილებელიცაა, რადგანაც რამდენიმე ადამიანის აზრი ყოველთვის უფრო გასათვალისწინებელია, ვიდრე ერთი და ორი ადამიანის, და მე ვფიქრობ, რომ ეს საბჭო შეასრულებს თავის ფუნქციას. მე ასე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ყველა მონაწილისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა, თვითმმართველობისთვის პირველ რიგში, რომ ისაკითხები, რაც არის დაგროვილი ქუთაისის სინამდვილეში, იქნას კიდევ უფრო ახლოს მიტანილი და მოხდეს ამ საკითხებზე კიდევ უფრო ჩაღრმავებულად მუშაობა. Და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ქუთაისში მრავალი საკითხი არის, რომელიც მოითხოვს კიდევ ერთხელ ამბობ მერის ყურადღებას, და რა თქმა უნდა, ჩვენი ძალისხმევა სწორედ აქეთკენ იქნება მიმართული, რომ რაც შეიძლება, ასე რომ ვთქვათ, დეტალურად წარვადგინოთ ის საკითხები, რაც ქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი. შეგახსენებთ, რომ მრჩეველთა საბჭო თავდაპირველად 2018 წლის 19 ივნის ქუთაისის ყოფილი მერის გიორგი ჭიღვარიას ბრძანების საფუძველზე შეიქმნა.